მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ Roblox-ს Mini City Tycoon-ს. ხო, წინა ვიდეოში ვდგავდით კორპუსებს და დავდგით კიდეც. და ახლა დავდგათ უფრო ბევრი კორპუსი, რათა გადაგვეხადონ უფრო მეტი ფული. მეტი ფული, მეტი განვითარება. და ხო, მერე ამის გადიდებაც მომიწევს, რა თქმა უნდა, ამ გზების, იმიტომ რომ არ მგონია ეს მეყოს, არ მგონია რა, არ მეყოფა, მაგრამ მაინც ლეველ 3-ზე გადავედი. ეხლა ჩვენ გვინდა სახლები, შევდგათ ესეთი სახლები. ეს ერთი სახლი მომივიდა მარტო. კაი, არა შევჩატყოთ ეს 18 კანი. ესე. არა, ეხლა ის ჩავდგა. არა, არ მინდა ის. თავიდან მე მინდა გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. თქვენ ამით არაფერს კარგავთ, მე კი ამით მოტივაციას მაძლევთ, რომ გადავიღო უფრო და უფრო მეტი ვიდეოები. გამოწერა უფასოა და ყოველ წამს წუთს შეგიძლიათ გადააკეთოთ აზრი. გააკეთოთ unfollow. აღარ მომდის, ძალიან შტერულად დავდგი ეს ხეები, ამიტომ delete არ არის რა. არა, არ მინდა. ბა მანქანა ვნახოთ. ვაიმე, მეც დავპატარავდი. რა საყვალობა არის, აბა გავაჩინოთ და დავჯდეთ, ვიაროთ. რა საყვარლობა არის? შენ ნაშენებ ქალაქში გადიხარ ესე მანქანით. რა მაგარი არის? კორპუსში ვერ შევალ? ნუ კი, მაგრამ შიგნით დაგვხდება უბრალოდ სიცარიელე და კედლებში დაგივარ, ხო? კი. რადგან უბრალოდ რაღაც ტექსტურა არის გაკეთებული. მოდი ახლა გავდიდეთ და გავტესტოთ თვითმფრინავი თუ მართლა გაგვაყენებინებს თვითმფრინავს. არა, ეს ტელეპორტი ყოფილა, უი. ზომა. დავპატარავდით, კიდე დავპატარავდით. ვაი, ეს რატო ღირს ამდენი არ ვიცი. ძმა, სად გადადიხარ? ზებრა არაა. ხო. მოდი, 60,000 დამიგროვდა. ეხლა გავაკეთოთ მაღაზიები. რაც შეგვიძლია მაქსიმუმი, აი ეს არ მგონია მაღაზია იყოს, მაგრამ მაინც მოდი მეორეც დავდგათ, რატო არა, შეგვიძლია და რატო არა. და ბარემ მივადგათ ესეც. აუ, ეს ხეები. მოკლედ, გადიდება მიწევს უეჭველი. Delete არ არის. გავხსნათ ახალი ორდები. ახალი რა გავხსენი, კაცო? ეს წყალი, მაგრამ ახლა რა გაყვა? ეს თუ შემიძლია არ ვიცოდი. ხო და რა გავხსენი ახლა? Delete არ არის აქ? როგორ დავადელეითო აბა რამე? როგორ მინდა, როგორ გინდა ეხლა რომ წაშალო რა რამე. ნუ სხვა გამორთოთ. მას ჯობია. ხო, ეს მანქანები დაღანდა უკვე. ხო, და მაინც ვერ ვიპოვე წასაშლელი კაცოსა. რამ არ არისო მარკეტიო ახლოსო.. ვერ იქნება ჩემო ძმაო, ადგილი აღარა გვაქვს. და დელეითიც ვერ ვიპოვე. ეს რა ჯანდაბა არის რაც ზოს. აა ეს მეხუთი რაც არის. ტიპები რაზეც ბრაზდებიან რა. აი ახლა გაბრაზდა მარკეტი არ არისო ახლოსო და აგერ არ არის მარკეტი ჩემო ძმაო. ეს რას აკეთებს? რა ჯანდაბას აკეთებს ეს მანქანა ბიჭოს? და აქ რამე არ შეიძლება. და აქედან რო გავაკეთო მოსახვევი და წასასვლელი. სახვევი. არა აქედან, არა აქედან, არა აქედან, არა. აი აქედან. ეს აქ თუ აქ. აქ. ესე იმედია შემოხვევენ მანქანები. რავი, სავარაუდოდ კი. კი, შემოხვიეს. არა, ამ ეს მედიან? არა, აქ უნდათ მგონი გზა. არა, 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 აქ ეს ძმა აქ. ეს გაიჭედა მგონი. ესე, აი ვისწავლე. ესე. აუ, აქ მოსახვევი გინდა უკვე ჭველი. რომ წავიდეს ესე. მაგრამ ხო, იმედია წამოვლენ, აბა წამოვიდნენ. თუ შეიძლებათ კაცო მანქანა, აი მანქანა მოდის და ვნახოთ აბა თუ შევხვევს აქედან. აი ადამიანები დადიან, აბა წავიდა, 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 წავიდა. გადაიარა, შევხვია კი. აქ გავაკეთოთ მერე მანქანის პარკინგი, სადღაც შემხვდა წეღან. კი, აი ესე წინ გავაკეთოთ მანქანის პარკინგი. გვერდზე კიდე მივუდოთ პარკინგი ესე და აქიდანაც რომ ბევრი მანქანა დაპარკინგდეს და ხო, ეს ესპანეთის დროშაც დავდგათ. აქ კიდე დავდგათ. ხო, გაინტერესებთ რატო იდგმება ესპანეთის დროშა, იმიტომ რომ ესპანეთში ვარ და იმიტომ იდგმება ესპანეთის დროშა. ესენი პატარები დავდგათ აქ, გავაფორმოთ ცოტა ეს ჩვენი ქალაქი და ჩავდგათ აქ სახლი. ესე გადავედით ლეველ 4-ზე, რაც ძალიან კარგია, აქაც სახლი ჩავდგათ. აქ აღარ მომდის? არა, ამიტომ 71000 გადამიხადეს და ეხლა მომდის. ესე, ეხლა ჩავდგათ აქ 54000-იანი. ოი, არ მომდის, 206-ზე ღირს კაცო, არ და იქ 54 ეწერა. ხო, ჩავდგით. სახლი ბევრი მაქვს, ვფიქრობ, ამიტომ მაღაზიები. ერთი ეს რაღაც დავდგათ, რაღა ჯანდაბა არის, რაცხა. და აქ შემიძლია დავდგა, მაგრამ აქ შუა გზაზე არის ძალიან გადაჭიმული. მერე სად დავდგა?. აქ არ იდგმება, აქ არა, აი აქ დავდგა. კიდე მინდა ერთი მაღაზია. მას მაღაზია არა, ქარხანა არის, მაგრამ არა უშავს. 153-იანი ალბათ. აი, არ მოდის, 300 ღერს. 368 სომ. ესე ნახა ცოტა სახლი, რადგან უფრო მეტი ფული გადამიხადო. 153 000-იანი. მართალია 300 ღერს არ მომივა, მაგრამ მაინც. ხო, მინდა გთხოვოთ, რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. თქვენ ამით არაფერს არ კარგავთ, მე კი მაძლევთ მოტივაციას, რომ გადავიღო უფრო მეტი ვიდეო. ყოველ წამს შეგიძლიათ შეიცვალოთ აზრი და გააკეთოთ unsubscribe. ხო, რაო. ეს არ არისო ქალაქში. ეს რა ქვია ამას კაცო, სავანტყოფო, ხო, ერთი სავანტყოფო, მეორე, მესამე დავუდგათ. ხო. ეხლა გვინდა ეს ძალიან დიდი სავანტყოფო. და ეს დავდგა, რა ვიცი, ალბათ აქ. საიდან აქვს შესასვლელი? კი, ასე. სო. ეხა ეს დავტკვა, ეიმე. დავიტბორეთ. დავიტბორეთ, ჩემი კაი. დავიტბორეთ, ეს რა არის? დავიტბორეთ თუ რა ჯანტაბა არის ეს წყალი კაცოს? კაცო, ეს რა არის? მორჩეს დროზე. ვერ ხედავ გზაზე ვდგავ თუ სად. სო, ეგ არის. ესე. ხო, ვფიქრობ დღეისთვის სულ ეს იყო. ესე გავზარდეთ ჩვენი ქალაქი. ვფიქრობ დღეისთვის სულ ეს იყო, დაელოდეთ მესამე ნაწილს.